ხელოვნური ინტელექტის აზრით, ვინ უკეთესია, ხვიჩა კვარაცხელია თუ ჟორჟ მიქაუტაძე? კრეატიულობით, ინდივიდუალური ოსტატობით და გავლენით ევროპულ ფეხბურთზე, ხვიჩა დღეს ის ფეხბურთელია, რომელიც საქართველოს სახელს მთელ მსოფლიოში ამაყად ატარებს. მან ნაპოლი ჩემპიონად აქცია, გახდა სერიას საუკეთესო მოთამაშე და ახლა უკვე პარიზის PSG-ში თამაშობს, კლუბში, სადაც მხოლოდ ელიტა იკრიბება. ის არა მარტო დრამატული გოლებით, არამედ მაგიითაც თამაშობს. მისი დარიბლვა, პასები, მოძრაობა ქმნის მომენტებს, რომლებიც გულშემატკივრებს არასდროს ავიწყდებათ. მაგრამ ჟორჟ მიქაუტაძე. ისიც გმირია. ევროზე სამი მატჩი, სამი გოლი. პირველი გოლი საქართველოს ისტორიაში, სწორედ მან გაიტანა. მიქაუტაძე ზუსტი, ძლიერი და მომაკვდინებელი ცენტრფორვარდია. სიტყვებით არა, საქმით საუბრობს. ვინ ჯობია? ხვიჩა, თუ გენიოსობა გჭირდება? მიქაუტაძე, თუ გოლი გჭირდება? ისინი ერთად ქმნიან ისტორიას. და საქართველო ამით მხოლოდ იგებს.